International Cartoon Kindergarten Service, Leon Zachary Schmitz. Hi. Russis, Americans, Japanese, Chinese, და დანარჩენი მთელი სამყარო. ესევე გვექცეოდნენ, როგორც ჩვენ ვექცევით სხვებს. საქმიანობდეთ და რაც დავალია ქართულად უნდა ლოცულობდეთ. მე მინდა საქართველოს საძირძელო შემოგთავაზოთ და აი ჩვენგან დაუმარჯოს მთელ სამყაროს, ჩვენ გამიმარჯოთ. ძალიან ბოროტი უნდა იყო, რომ ვერ გაინახო რა, ის რაც ქალაქში კეთდება რა, ან ბრმა უნდა იყო, ან სპეციალურად აღმომი რა ქალაქის რა, აბა ის იყო კაი რაღაცა ჩაჟამებული და არაფრის ქველი სენშენობები რო იყო. პასუხი ერთია მხოლოდ, თვითმყოფადობა არ უნდა დაკარგოს. ეს ჩვენზე კარგად, ჩვენ მომტრებმა ისინი და ამიტომ გვიხმობენ ფესვებს, ვარწმენ რწმენას, გვავიწყებენ ადარწესებს. ვიტომ თავისუფალი ადამიანის მოტივი ქვეყანაში უკულტურობასა და უზნეობას ამკვიდრებენ. მათ ეცოდინებათ, რომ სანდომიანი და გონიერი მთავრობა მართავს. კიდე მინდა ქუჩაში ისე ლამაზი, ამაყი და ღირებიანი სახეები მეგებებოდეს. სამწუხაროა, რომ ყოვლადწმიდა ღვთისმშობლის ნაკურთ მიწაზე სიცოცხლის ნაცვლად სიკვდილზე იმოს. კლავენ ყველაფრისა და არაფრის გამო, ფულის, ცოლის, ცუდი ხასიათის, ცუდი სიზმრის. თქვენ წარმოიდგინეთ ფეხზე დაბიჯების გამოც კი. ამას ჩადიან არა მარტო სულწაწმედელი ავაზაკები, არამედ ისინიც, ვინც მათ უნდა ებრძოდეს. შემაშფოთებელია, რომ ხშირად არაკაცთა ეს კატეგორია დაუშვებით რჩება. გაიცანეთ, მათი სახელია სიკვდილის ბრიგადები. იმ დენა ფუნქციონალურად არის ბავში დასული ამ ხოლმე. აი როგორი შეიძლება მათ თვითონ აი ამათ ის თავზე შეიძლება როგორც ხარაკი. ჩვენ წარმოგიდგენთ ადრეი ვარ გამეს მომდები რომ იქნება ნიშნული და ფერდება და გარბევა და საყვალზე იქნება ნიშნული დაისაჯო. მე არ გავჭირდები, მე მივაკვდები ჩემშულს, მივაკვდები ბოლო წუთამდე. მე სანამ არ დავიჭიმე დამკვეთებს, მანამდე არ გავჭირდები, ვერავინ ვერ გამაჭირებს. მე გამორიცხულია ეს. სამართლო საერთოდ უსამართლოდ იყო წასული. მე ელოდებოდა ხელისუფლება ალბათ, რომ იქნებ ამ ქალს გული წავიდეთოს, მაგრამ მე არა ვარ ჯერ ალბათ ისე იმისთვის მზად, რომ მე გული წამივიდეს, იმიტომ რომ მე მოვითხო ჩემი შვილის სამების და მკვლელების დამჯელ ჯგუფს მოვითხო ამას და ესენი უნდა დაისაგენ. სანამ ესენი არ დაიჯებიან, მე გეუბნებით ავიდეთ ერთვენიერი დღეს იარაღს და მე თვითონ ჩავხოცავ ამას. თუ ესენი არ დაიჯებიან, აი ამას დავაკეთებ. მე მაგის პირობას ვაძლევ ხალხს, რომ მე მაგას დავაკეთებ. თუ არ დაიჯებიან ესენი ხელისუფლების მხრიდან. მიწამე 14 ჭრილობა მიაყენეს და მოკლა არ გინდოდაო. 14 ჭრილობას კაც რო აყენებ შეიძლება ის თქვა რომ მოკლა არ მინდოდაო. ხოდა გაგიშდე ხალხო, ხოდა გადაირიო. ყველაზე ბედნიერი რო ვიყავი მაინც მომკლეს მე მაინც ხალხო. ხო
უბედნიე ყველაფერს რომ მივაღწევ, სანდო კაცი გამიზარდა და მაშინ მომკლეს, როგორ მარცხენ მე ისე მომკლეს, მე ვარ სანდო დღეს, მე სანდოს ვაგირად მიბზოლე. მაყურებელი ალბათ მიხვდა, რომ პირველ ფილმში ძალიან მინდა ქვეყნის პირველ პირს